გუშინწინდელ ვიზიტზე რუსეთის პროპაგანდისტების ლიდერების საქართველოში. საქმე იმაშია, რომ დაიწყეს ლაპარაკი, პოზნერი არის ამერიკელი, პოზნერი ესეთ, პოზნერი არის. ჯერ მაგ დელეგაციაში თავი იყო, არა პოზნერი. მაგ დელეგაციაში იყო ტასის გენერალური დირექტორი და რო წარმოიდგინოთ უკრაინაში არამხოლოდ ეგზალეებმა შემოსვლა ტასის საიტისზე ვერ შეხვალ უკრაინაში, იმიტომ რომ უკრაინის თავრობას აკრძალული აქვს მათ საიტზე შესვლაც კი, იმიტომ რომ ტასი ეს არის ოფიციალური სააგენტო რუსეთის თავრობის, რომელიც ამართლებს ყველა უმსგავსობას, რაც ჩადენილია საქართველოს და სხვა მეზობლების წინააღმდეგ. ეს არის მათი მთავარი იარაღი ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ. მეორე, სპუტნიკი, ეს არის სპეციალურად შექმნილი რადიო, რომელიც ივან რომელსაც ივანიშო მიცა ლიცენზია საქართველოს მოუწყებლობის და რომელიც აკრძალულია უკრაინაში, რომელიც ზუსტად ემსახურება ძირგაუნთხელ საქმიანობას, ბოლომდე მორალის შერყევას რუსეთის მეზობელ ქვეყნებში. იმის ვიცე-პრეზიდენტი ჩამოვიდა. ჩამოვიდნენ პუტინისთან დაახლოებული სხვა ოლიგარქები. ესენი არიან ჰიბრიდული ომის ყველაზე წინახაზის მებრძოლები და უბრალოდ ჯარისკაცები კი არა, გენერლები. ესენი არიან საქართველოს დაუძინებელი მტრები და ზოგს ისრაელის პასპორტი აქვს შეიძლება, ასევე ზოგს ამერიკის, მაგრამ არც ერთი არის ისრაელის შვილი და არც მეორე ამერიკის, ორივე ბეტკრულის, ყველანი ბეტკრული რუსეთის შვილები არიან. და დააკვირდით ივანიშვილის ბოტებმა რა ამბავი ატეხეს, რომ ვაჟამ შაველა, დღეს სტუმარი, ეს რა სტუმარია? სტუმარი არ არის ეს. ეს არის ის ადამიანი, მათ შორის პოზნერი, რომელიც გარბაჩოვთან ერთად პუტინმა გამოაგორა 2008 წელს, იმიტომ რომ ამათ რაღაც სახელი კიდე ჰქონდათ დასავლეთ ჩერჩელი. ეს არის ძველი კაგებეშნიკი. ეს არის საქართველოს ასევე დაუძინებელი მტერი. და რა თქმა უნდა, ივანიშვილისთვის ორგანულია ასეთი ხალხის შემოშევა, მაგრამ ერთის მხრივ ნაციონალურ მოძრაობასა და რაღაცნაირ ყველაფერში და მეორის მხრივ იძახია, როგორ შეიძლება და არ შემოშვება. ეს რა უპატივცემულობა. დიახ, სტუმარს უნდა მოეპყრო როგორც სტუმარს, ტერს უნდა მოეპყრო როგორც ტერს. ტერი, რომელიც შემოდის ტერიტორიაზე, არ ხდება სტუმარი იმის გამო, რომ მას რაღაც ვიზა აქვს ან პასპორტი აქვს. და როგორც ყოველთვის ბოტებს მიცეს დავალება, აბა სააკაშვილი ჩამოიყვანა საბჩაკი. ერთი საბჩაკი არის პუტინის წინააღმდეგ მებრძოლი მთელი ეს წლები. მეორე, თქვე საცოდავებო, რამდენი უნდა მომეზომოთ მე? რამდენი უნდა მედავოთ მე? ამდენი წელი არ მიშობ საქართველოს და კიდე მე მეზომებით, კიდე მე მედავებით. ეს ხო ნიშნავს, რომ სრული არარაობები ხართ, არავინ არ ხართ. ეს ხო ხოთ ხას უსვავს თქვენ ძალიან სიპატარავეს იმას, რომ თქვენ არ გიყვართ საქართველოს, თქვენ გეზიზღება თქვენ ქვეყანა, თქვენ ხართ მოღალატეები საქართველოს. და 2008-ში როცა გარბაჩოვი გამოვიდა, მე მას სუკუდი თქვავას როლია CNN-ზე, თავარ შოუში ლარი კინგის, სუ სამარცხვინო უძახე და ბოლომდე მოვაკეტია. პოზნერს მაშინ ვერ მიწვდი, იმიტომ რომ გორბაჩოვი და პოზნერი ერთად იყვნენ. ახლა ის რაც მე დავაკელი მაშინ, ქართულმა ახალგაზრდობამ შეურსრულა ამ პოზნერს და რუსულ პროპაგანდისტებს. და ძალიან მომაყობ ჩვენი ახალგაზრდობით. ერთხელ გული მერევა, როცა უყურებ ამ ივანიშვილის შნირებს, ამ მართლა ავანტყოფ არარაობებს და მეორე მხრივ ძალიან ძალიან მომაყობ ჩვენი ახალგაზრდობით, ჩვენი პატრიოტული სულით და საერთოდ ქართველობით. აბა თქვენიც, ყველაფერი კარგად იქნება.